შენიშვნა, ესე იგი, რა უნდა გითხრათ, ვისაც გაინტერესებთ. ესე იგი, მე ნათია ვარ, ჯანმრთელი ჯანსაღი აღდგენილი სული. მოისაზნანია ვოლა რაზომს ვამბობდა, ხელშეუხებელია ვარ, დაუგიპნოზებელი, დაუშანტაჟებელი, დაუზომბირებელი, დაუცეპირებელი, დაუბლოკელი, დაუჯადოებელი და ასე შემდეგ. ვარ განთავისუფლებული დესტრუქციული პროგრამებისა და პატპროგრამებისაგან. ვარ მოტივებული, შეწყარებული, ვეჩნი მარადიული, свободный სული. Я есть то, что я есть. ეხლა რა უნდა ვთქვა, აი დავუშვათ, რო იძახით, რომ აი ატაკებიო, მე რატო მაქვს ატაკებიო და მე რატო გრძნობო და სხვებს რატო არა აქვთ ატაკებიო? იმიტომ რომ რომელიც არის ძლიერი სული, იმის ჭამას ცდილობენ ვამპირები. სხვები ეხლა ვერ აგრძნობენ, სხვა ადამიანები მაგალითად ვერ გრძნობენ, ვერც ატაკებს, ვერც ცუცუნებს, ვერც ცუდაურებს, ვერც ნეგატიურ დესტრუქციულ პროგრამებს, არც თავის ტკივილები არ აქვთ. მაგალითად ეხლა მე ხან არ მაქვს საშუალება, უნდა ვიმუშაო, გავიდე რო ანუ ნუ რაღაცა საჭიროების მხრივ ფული საჭიროა სახლში, ხო, უნდა გავიდე ვიმუშაო რაღაც 1-2 საათი გავდივარ ქუჩაში ვდგევარ. 1-2 საათი რო რაღაცა გავაკეთო, სახლში მოვდივარ დაზომბირებული, გათიშული, ჯერ იმ მანქანების სუნი, მერე ეს ხმაური, მერე არეულ-დაარეულობა, ხაოსი. კი ეხლა გარეთ რო ვდგევარ, ვცდილობ თავი დავიცვა და გარეთ რო ვდგევარ, ვიძახი, მე ვარ თავისუფალი სული, запрещаю всех ხილულ უხილავ существуებს, ნაცნობ სუშესტოებს, რა ქვია, ნამინა ზროლიხა პლოხა вриат, всё. და заливаюсь белые, золотые, ультрафиолетовые რადუჟნი პატოკებით. და ვცდილობ ხოლმე, რომ რაც არ უნდა ცუდ ხასიათზე ვიყო, ველაპარაკო იქ გამვლელებს, ნუ კაი ხასიათზე დავდგე, ან გავჩერდები 1-5 წუთი რაღაცა ლოცვასავით წავიკითხავ, რომ მოი რაზომ საზნანია ვოლა ნიმპირგასნა იმა. все ავისურები ავიძარები გასრიალდი ჩემგან შორს. Запрещаю на меня зло лиха плоха влиять, მაგრამ მაინც ეხლა ირღვევა ეს ენერგეტიკულად. ადამიანები მიდიან, მოდიან, კი ეხლა კარგად ველაპარაკებით ერთმანეთს და მშვიდობაა და სიხარულია და სიწყნარეა და ბედნიერება, მაგრამ მაინც რაღაცა ენერგიები გრძნობ ხანდახან. ნუ ეხლა ზოგიერთი ადამიანი, სხვა ადამიანები მაგალითად ვერაფერს ვერ გრძნობენ. აი არიან ადამიანები, დადიან ვერც არც ფეხის ტკივართ, არც ვერც პარტალებს ვერ გრძნობენ, არც თავი არ ასტკივდებათ, არც ის, ამ შვენივრად, ნუ ეხლა ისენი ერა არიან, ეხლა ადამიანები არიან დაუშვათ, ან ბოტები, ან უკვე დაზომბირებულები არიან, ან უკვე იმდენ ბლოკებში არიან და დაგაურებში, რომ ვერაფერს ვეღარ აგრძნობენ, ან კიდე, რა ქვია, ნუ აღარ აქვთ დასაკარგი არაფერი. ან კიდე ვამპირები არიან და სხვა ადამიანებს აზომბირებენ, რას ქვია, არ აქვთ არაფერი დასაკარგი, ნუ უკვე სული არ აქვთ, არიან ესეთი ადამიანები, რომლებიც უსულო სუშესტოები არიან. მაგალითად, სერები და გრეები და არხონტები ვაფშე ვერაფერს ვერ აგრძნობენ, არიან ცივსისხლიანები. იმათ არ აქვთ ისეთი ემოციები, ამბიციები და გრძნობები, როგორც ვიშიესვეტრიესირებს, როგორც ანგელებს, არხანგელებს, ქერუბიმებს, სერაფიმებს და ვიშიესვეტრიე ცივილიზაციებს ისეთი გრძნობები არ აქვთ, როგორიც აქვს, ნუ ვიშიესვეტრი, როგორც გრძნობენ ისინი. ისინიც დადიან დაზომბირებაზე, დავამპირებაზე, ვერაფერს ვერ გრძნობენ, იმათვის უერთია ჩიპის სიგნალები, ეგ დესტრუქციული პროგრამების სიგნალები, იმქ ვინ შეიგინა, ვინისა, ხაოსი, მაუსი, ესა რა ქვია, ბოლის სუნი, კვამლის სუნი, გაზის სუნი, საწამლავი, იმათვის უერთია ყველაფერი. ეხლა, ნუ არიან ეხლა ლოთები და ნარკომნები და ესეთი ხალხი, არეული ხალხი, ესენი გრძნობენ რამეს, ისინი ვერაფერს ვერ გრძნობენ, მაგრამ არიან ბევრი ხალხი ცუდად ახდება. აი, ცუდად ხდება ხალხი, ქუჩაში გადის ადამიანი და ცუდად ხდება. მაგრამ რა ქვია, არაფრის არ უნდა ეშინოდეს ადამიანი. უნდა იფიქროს ადამიანმა ყოველთვის იმაზე, რომ მე ვარ სვეტრიესირების კანალზე, მე ვარ სვეტრიესირების მხარეზე, я есმ свет, я есმ свет. სვეტრიესირები ძალიან ბევრია. ეს დედამიწა თვითონ გაია სვეტრიესილა არის, ჟიზნენიესილა არის, ჟივასილა არის. და запрещаю ნეგატორებს, დესტრუქტორებს და ამინა ზლო ლიხა პლოხა ვლიაც. ძალიან ბევრი ანგელოზები არიან, ძალიან ბევრი ვიშიესვეტრიესირები არიან, ძალიან ბევრი წმინდა ცივილიზაციები არიან და უნდა სთხოვოს ადამიანმა. რომ ეს ცუდი ენერგიები, რა ქვია, დაიბანოს, ჩაირეცხოს ბელი რადუჟნი პატოკებით, ორჯერ დაიბანოს დღეში, სამჯერ დაიბანოს დღეში, რამდენი საშუალებაც ექნება, სანთლები აანტოს, ცეცხლი აანტოს და გაიწმინოს თავისი თავი. ეხლა მე ვითომ ვიძახი, რომ ძლიერი ვარ მეთქი და გავდივარ ქუჩაში, რაღაცა 3-2 საათი ვჩერდები, 8, 9, 10, 11, 12 საათი სახლში მოვდივარ ყურის ტკივილებით, მით უმეტეს რომ ეხლა მე ქუჩაში დისტრუქციულს არაფერს არ ავლაპარაკობ. დისტრუქციული ჩხუბი რაღაცა ისა, არაფერს არ ავლაპარაკობ. თუ ვინმესთან ვიჩხუბე და შეკამათება მომივიდა, ეს შეკამათება არის ერთწუთიანი და ვიძახი, რომ всё, ატკული ჩაეცა ჩემგან ყველა სახის ჩხუბები, კამათები, ომები, შარები, შურები. აბნულა ეცა ყველა სახის დისტრუქციული ურთიერთობები, დისტრუქციული ურთიერთობები ატკული ჩაეცა, დისტრუქციული ურთიერთობები ატკული ჩაეცა. მე რაში მჭირდება ეხლა? ვიღაც პერეკლადგები და პატკრადგები, ხო? მაგრამ რომ იძახით, რომ სხვა ხალხი რატო ვერ აგრძნობს, სხვა ხალხი იმიტომ ვერ აგრძნობს, რომ ეხლა რას იგრძნობენ ეხლა იმათ ბოტები არიან, იმათმა უკვე დაზომბირებული სულები დადიან უკვე, ბევრი დაზომბირებული სულია, ბევრი დაბლოკერი სულია, ბევრი დავამპირებაზე გადადის, ავამპირებენ ხალხს. მე მაგალითად მქონია შემთხვევა, დავლაპარაკები ვარ ერთხელ ორჯერ ადამიანს და დამწვია თვალები. აი თვალები დამწვია, თვალები, ყურები და მეთქი წყალს ვისხავ, მერე ამ თვალებზე წყალს ვისხავ, ამ თვალებზე და მერე უკვე ვიძახი, რომ ჩემს სკანიროვანიებას ზაპრეშავებს ეხ. ჩემს სკანიროვანიებას, ჩემ ასტრალებზე, ბიოპოლში შემოჭრას სხვას უშისტოებს, ზაპრეშავებს ეხ ჩემს სკანიროვანიებას, კაპიროვანიებას, რუშენიეს, რაზრუშენიეს, პროგრამი ზაპრეშავებს ეხ. უბირაი წეს ატმინია პადალში, გასრიალდით ჩემგან შორს, всё, ნა ტრანსფორმაცი, ნა აბნუნენი. და უნდა იყოს ადამიანი ისე, რომ მე ვარ იავ სვეტე, მე ვარ ანგელების მხარეზე, მე ვარ ანგელებთან, მე ვარ სვეტრი ესნები მფარველობენ, მე ანგელოზი ვარ, მე ვიში ესვეტრიე ძალები ვარ, ვიში ესვეტრიე ესრები ვარ და ასე შემდეგ. და არ უნდა ეშინოდეს ადამიანს, მაგრამ უნდა ერიდოს საერთოდ ადამიანი, საერთოდ ქუჩაში გასვლას. ძალიან ეხლა ქუჩაში როგორ ვერ გავა ადამიანი გაისერნებს, სადღაცა გამოისერნებს, მაგრამ აი ეს ხაოსურ ადგილზე, სადაც ბევრი ხალხი მოძრაობს, ბაზარი, ვაგზალი, ახმეტელის მეტრო ეს, აი ესეთ ადგილებს უნდა ერიდოს. ნუ ეხლა გაისერნე, ზღვაზე დაისვენე, გამოისერნე ისეთ ნეიტრალურ ადგილებზე, მაგრამ ხაოსურ ადგილებს უნდა ერიდოს, იმიტომ რომ აქ ხდება ძალიან ბევრი ინტერფერენტები და ძალიან ბევრი დაზომბირებები და ისენი ხდება. ხო, მეც ავგრძნობ ხოლმე, სახლში მოვდივარ, მერე ავად ვხდები. ბევრი ვერაფერს ვერ აგრძნობს, იმიტომ რომ იმათ ვერ აგრძნობენ, იმიტომ რომ არა აქვთ იმათ სული, დაზომბირებულები არიან. ან არიან დაბლოკირები, ან ვამპირები არიან და იქით ვიციან ხერხები და ჯადოები და მაგიები და რაღაცეები, და ამიტომ ადამიანმა უნდა თქვას ყოველთვის, ჩემი ენერგიები, ჩემი იზობირები, ჩემთან რჩება, ჩემი ბიოვერი ბიოპოლი ხელშეუხებელია, ზაპრეშავი, აციკაიუ, всех отменя подальше, ზაპრეშავი, ნამინა ზრო ლიხა პლოხა ვლია, ზაციკავი, ატმინია პადალშე всех. მერე ეხლა თუ ეს ჯიები და დისტრუქციული შეხშირეები თუ არის და ამ დროს ადამიანს იცის ყურის ტკივილი და კისერზე მოქმედებს ძალიან. აი მე გამოვცადე ყურის ტკივილი და კისერზე მოქმედებს ძალიან. სიხშირეები, დისტრუქციული ნეგატიური სიხშირეები, ეს ბესური, სერული, გრეული, არხონტური რაღაცა დისტრუქციული ისენი სიხშირეები, ტრანსლაციები, თუ არის ასეთი ტრანსლაციები, ნუ რაღაცა უნდა იმღეროს ადამიანმა გულში, თუ ეხლა ქუჩაში ხარ გასული და საქმე გაქვს და ვერ მოშორდი იმ ადგილს და არ წავიდა ეს სიხშირეები, ამ დისტრუქციული სიხშირეების ჩაქრობა შეიძლება იმღეროს ადამიანმა გულში ომ, რამ, იან, ვან, ჰამ, все დისტრუქციები ატკლუჩაეცა, დისტრუქციები ინფოპაკეტები ატკლუჩაეცა, დისტრუქციული ინფოპაკეტები აბნუნეცა, ომ, რამ, ვან, იამ, ჰამ, იმღეროს შინგრით გულში ეხლა ისე კი არა ხალხი შეყაროს და რაღაცა და დაზომბირებული ცოფიანი დადის ხალხი ხანგაჭირვების გამო, ხან იმის გამო, ხან ამის გამო, ხან უბედურების გამო, ცოფიანი ხალხი კი ისევ არ გადარიოს, მაგრამ თავისთვის წყნარად იმღეროს ბიოველი ბიოპოლი დაიცვას, თავისი ენერგიები დაიცვას. და სახლში წასვლის დროს თქვას ადამიანმა: სწერა ეცა ჩემი სრედები, ჩემს ენერგიებს ვიბრუნებ უკან, ბლაგადარო სეხ, ბლაგადარო ამ ბიოებიობას, ბლაგადარო გლაიას, ბლაგადარო ვიში ეს ვეტრი ესერებს, მაგად ასვიდან ეზაპრეშავ სეხ, ნამინე ზროლი ხა პროხა ბრიათ. ჩემი და ვიში ეს ვეტრი ესერები სვაბოდა ვოლა დუში, ვოლა დუში სვაბოდის სახელითა და ძალებით, სვაბოდების სახელითა და ძალებით. სიკეთე სიხარული ბედნიერები სვაბოდისა და სახელითა და ძალებით. და არის ასე.